მაგას არ გასწავლიან. ჩვენ, მე, თქვენ და სულ ყველამ რაც ძველ ბრძოლებზე ვიცით, ეგ არის რაც კინოს მესვეურებმა გადაწყვიტეს, რომ ომი იყო ეგეთი. ეგეთი ომები არ არსებობდა, რაც მე მინახია, თქვენ გინახიათ კინოებში აჩვენებენ რაღაცა იქ ტიპი გარბის ხმი, აი იქიდან მეორე მორბის იგი დადექი ესე. ხმალი მოიმარჯვე. შევე აი იქ გავირბინე, იქ ჩავარტყი ხმალი. ეგეთი რამეები ბუნებაში არ ახდებოდა. შეიძლება კაცობრიობის ისტორიაში სამჯერ, ოთხჯერ მოხდა. მაგრამ ეხლა წარმოიდგინეთ ეგეთი რაღაცა, რომ ანუ ერთი რაღაცა მინდა ვთქვა, ჩვენი წინაპარი და ჩვენ აი ვინც ხალხი ცხოვრობდა მანამდე, ჩვენზე შტერები, გამოშტერებულები და ასე არ იყვნენ არანაირად. არ უნდა შევიდეთ შეცდომაში იმითი, რომ რახან iPhone-ი არ ქონდა, ესე იგი შტერი იყო. არაფერი შტერი არ იყო, ჭკვიანები იყვნენ და გაცილებით უფრო მოხერხებულები იყვნენ, იმიტომ რომ ცხოვრების სტილი სთავაზობდა იმას. ეხლა არიან სუბიექტები, ინდივიდები, ბატონო დავით, აი ესე შეუძლია განვითარდა. იძოს, მოშივდა რაღაცა იქ მოწყობილობა მაცივარი ქვია, გააღო, გამოიტანა ჭამა, მერე ისევ გადაგორდა. ეგრე ვერავინ ვერ.